აუ მივხვდით ამბობ უკვე მაგას. ექიმა ხო თქვა რომ თავი აქ მეწყნული და პრობლემები ექნება ცოტა ხანი მეხსიერებისო. ხო გახსოვს? ანუ დროებითი ამნეზია რო გვაქვს თუ ეგეც არ გახსოვს? ცოტა ხანი სხვა თემაზე ილაპარაკეთ რა. თეკლა ჭამე ეგ სპაგეთი პირიც არ დაგიკარებია. აუ ეს ვინ შეუკვეთა? სად ვართ საერთოდ? ფრაგოლაში ვართ, ტაქსით მოვედით, ინგამ გამოგვაცილა. აუ პასკა რო შევუკვეთე, მაგასაც მომიტანენ ალბათ. აუ მოიცადე ერთი წუთი. რა პასკა? ახალი წელი იყო უკვე? აი ეგრე ძალიან როგორ მიაჯახე რომ თავი გქონდა მერტყმული? აუ ძალიან მეცინება შენ რო თავის მიტყმა გიკვირს. უკანა სიდენიების ქვემოთ იყავი ჩაჭედილი. შენმა მეზობელმა გელამ და თემურამამ მოგიყვანეს. აუ ნეტა მაგის დავიწყება შემეძლოს. დამართნო და მეც ამნეზია რა იქნებოდა? ანუ რა ამნეზია? ვინმეს დაიმართა ამნეზია? აუ მაგდეს ერთს გავსინჯავ, რა გემრიელია? აქ ყველაფერი გემრიელია, იმიტომ რომ აქვე აკეთებენ ყველაფერს უმაღლესი ხარისხის ინგრედიენტებით. სულ ნუ შეჭამ ეხლა. გამარჯობა, აი თქვენი პასკა. გემრიელად მიირთვით. აუ ძალიან დიდი მადლობა. დეცა უნდა განახოთ. აუ გეხვეწები ეგ პასკაც გავჭრათ რა ძალიან მომინდა. მიუხედავად ის რო აქ გავჭრა, მერე ინგა მიგამჭრის. კაი, სახლში მაინც გაჭერი მერე. აუ მანქანა სად დავაყენე? თეკლა შენ მანქანა არ გყავს, ნუ დროებით. რა? მომპარე? არა, არა. ხო დაჭაჭკილი როა?.